Are uamravi ღონისძიება დაგეგმილი არა მხოლოდ შეუძლიათ დაათვალიერონ ზოოპარკის ტერიტორია და ცხოველები, ფრინველები, არამედ არის გასართობი კულტურული სხვადასხვა სახის ღონისძიებები და დარწმუნებული ვარ, რომ დღევანდელი დღე იქნება თითეული მატარისთვის დაუვიწყარი. წელს განსაკუთრებით მასშტაბური არის, რამოდენიმე ადგილზე იმართება სხვადასხვა ტიპის კონცერტები, არის სპექტაკლები, არის სხვადასხვა წარმოდგენები. Зоопарკის ჩართულობა საერთესო ძალიან მნიშვნელოვანია თვითონ ზოოპარკის პოპულარიზაციისთვის და ასევე იმ საქმისთვისაც, რასაც ზოოპარკი ამსახურებს.